წელს უკვე მე-6-ეთ, დეკემბრის თვეში, პერსონა 2019-ის გრანდიოზული დაჯილდოების ცერემონიალი გაიმართება. თუმცა მანამდე მიღების საზეიმო ცერემონიას კომპლექს პატრიოტმა უმასპინძლა. პროექტის ორგანიზატორებმა ბორდის მიერ 50 გამოვლენილი ადამიანი საზოგადოებას წარუდგინა. მედიცინა, განათლება, კულტურა, ბიზნესი. ამ და სხვა სფეროებიდან ტრადიციულად სწორედ 50 წარმატებულ ადამიანს სფეროს განვითარებასა და ხელშეწყობისთვის პერსონა ტიტული სპეციალური 21 კაციანი ბორდის გადაწყვეტილებით მიენიჭებათ. ბორდს პუბლიცისტი ინგა სიორიძე ხელმძღვანელობს, ხოლო პროექტის იდეის ავტორი და დირექტორი ჟურნალისტი იოსებ კავკავაშვილი გახლავთ. დღეს გამართა საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების ცერემონია პერსონა საზეიმო მიღების ცერემონია ვახშამი, სადაც პროექტის ორგანიზატორებმა და ბორდმა დაასახელა ის 50 ადამიანი, რომელიც წარდგენილია სფეროს განვითარება და ხელშეწყობისთვის, მათ შორის ვინაიდან ვქახართ მუსიკალური არხი, შოუ ბიზნესის არხი, ერთადერთი საქართველოსი და ყველაზე რეიტინგული, მე დავასახელებ კულტურის სფეროს წარმომადგენლებს, ქალბატონი გიული ჩოხელი, საუკუნის პერსონის ტიტულზე დასახელდა, ასევე ქალბატონი თამარ ცხელა ზე საუკუნის პერსონის ტიტულზეა დასახელებული და დეკემბერში მიიღებს ტიტულს. დღეს ძალიან ლამაზი განწყობაა დარბაზში, რადგანაც პერსონა 2019-ის გახსნის ცერემონია. დღეს იქნება ყველა გამოვლენილი პერსონის ადგენა საზოგადოებას წინაშე. 50 პერსონა გამოვლინდა უკვე 1700 წერილიდან. და დღეს მხოლოდ წარგენა არ არის, შოუ პროგრამა და რა თქმა უნდა მონაწილეობენ ის ადამიანები, ვინც კულტურის განვითარებაში მიიღეს დაჯილდოვდებიან დეკემბრის თვეში ამ ტიტულით. ლევანდელი მიღების ცერემონია წინა წლებისგან სრულიად განსხვავდებოდა. წითელ ხალიჩაზე ქალებს წითელი ვარდები, ხოლო მამაკაცებს საკინძეები კომპანია ჟუჟუსგან გადაეცათ. სტუმრების განწყობაზე კი ქუჩის მუსიკოსები ზრუნავდნენ. წელს პერსონა 2019-ის ტიტულზე სხვა სფეროს წარმომადგენლებთან ერთად ასევე წარდგენილნი არიან მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი თამარ სხირტლაძე, ცეკვის ცოცხალი ლეგენდა ომარ მხეიძე, მომღერალი ირმა სოხაძე, მომღერალი ეკა კვალიაშვილი და სხვები. მე 73 წელია სცენაზე ვარ. ჯერ ესეთი შემთხვევა არ ყოფილა. 73 წლის განმავლობაში და 90 წლის გავხდი ახლა. და სცენაზე ვარ, თამაშობ სპექტაკლში, არ ტექსტი მავიწყდება, ცეკვას შემიძლია და ყველაფერი. ამიტომ მე კმაყოფილი ვარ. ძალიან მომწონს ამ ბიჭების და გოგოების შრომა. ყველა ადამიანისთვის და მით უფრო შემოქმედი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია აი მსგავსი საღამოების, მსგავსი რაღაცა ღონისძიებები, იმიტომ რომ ეს იცით რას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიღაცას ვახსოვართ, ვიღაცა გვაფასებს, ვიღაცას მოვწონვართ, ჭირდებით და ამიტომ წავალოთ ჩვენ მთელი ცხოვრება, რომ აი ეს რაღაცა მოლოდინები გავამართლოთ ადამიანებში. მნიშვნელოვანია პერსონას ტიტულის მოპოვება, რადგან ინდური კულტურის ცენტრი განგა, რომლის სოლისტი და ქორეოგრაფიც განხლავართ მე, ქრისტინე კაპანაძე, აქტიურად უწყობს ხელს საქართველოში ინდური კულტურისა და ტრადიციის პოპულარიზაციას. მე პატრაობიდანვე ვარ დაინტერესებული ინდური კულტურით, მაქვს არაერთი ჯილდო. ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ეს პერსონაში მონაწილეობა. ამ ტიტულის მიღება ჩემი ბიზნესის განვითარებისთვის. პერსონა 2019-ის მხარდამჭერები არიან ევროპული განათლების აკადემია BTC, საქართველოს იურისტთა სკოლა, სარეკლამო კომპანია მეგასერვისი, კლუბი არმაზი და საკონდიტრო არომატო. ბოლოს კი შეგახსენებთ, რომ პერსონა 2019-ის გრანდიოზული დაჯილდოების ცერემონია დეკემბრის თვეში გაიმართება.